მოგესალმებით. გაგაცნობთ კვირის ასტროლოგიურ პროგნოზს. სიყვარული. ამ კვირაში სიყვარული ემოციების ლაბირინთია. კომუნიკაცია იქნება თქვენი მეგზური ვარსკვლავი. გამოხატეთ თქვენი გრძნობები ღიად და ყურადღებით მოусმინეთ თქვენი პარტნიორის საჭიროებებს. მარტო ხელად ყოფებო, გული ღია გქონდეთ მოულოდნელი შეხვედრებისთვის. სიყვარული შეიძლება მოვიდეს მაშინ, როცა ამას ყველაზე ნაკლებად მოელით. ჯანმრთელობა. ყოფებო, თქვენი კეთილდღეობა ამ კვირაში ყურადღების ცენტრშია. ფოკუსირება მოახდინეთ თქვენი სხეულის, გონებისა და სულის აღზრდაზე. ჩართეთ გონება მახვილობის პრაქტიკა თქვენს ყოველდღიურ რუტინაში, რათა შეამსუბუქოთ სტრესი და ხელი შეუწყოთ შინაგან სიმშვიდეს. ყურადღება მიაქციეთ თქვენს დიეტურ ჩვევებს და დარწმუნდით, რომ ამარაგებთ თქვენს ორგანიზმს ჯანსაღი საკვებით. გამოყავით დრო ფიზიკური ვარჯიშისთვის, იქნება ეს სწრაფი სიარული თუ იოგას სესია. დაიმახსოვრე, თავის მოვლა არ არის ეგოისტური, ეს აუცილებელია. კარიერა. კარიერაში მრავალფეროვნება თქვენი ყველაზე დიდი ქონებაა. გაითავისეთ თქვენი ბუნებრივი ცნობის მოყვარეობა და ადაპტირება, რათა გაუმკლავდეთ გამოწვევებს. ეს კვირა წარმოგიდგენს შესაძლებლობებს ინოვაციისა და შემოქმედებითი პრობლემების გადაჭრისთვის. ენდეთ თქვენს ინსტინქტებს და ნუ დააყოვნებთ არატრადიციული გადაწყვეტილებების ძიებას. გამოავლენთ ფარულ პოტენციალს საკუთარ თავში, რამაც შეიძლება თქვენი კარიერა ახალ სიმაღლეებზე აიყვანოს. ფინანსები. ამ კვირაში ფინანსური საკითხები თქვენს ყურადღებას მოითხოვს. მიიღეთ პროაქტიული მიდგომა თქვენი ფინანსების მართვისთვის და საჭიროების შემთხვევაში გადააფასეთ თქვენი ბიუჯეტი. მოძებნეთ შესაძლებლობები თქვენი შემოსავლის გაზრდისა და გონივრული ინვესტიციების განსახორციელებლად. მოერიდეთ იმპულსურ ხარჯებს და უპირატესობა მიანიჭეთ გრძელვადიან სტაბილურობას მოკლევადიან დაკმაყოფილებაზე. ფრთხილად დაგეგმისა და სტრატეგიული გადაწყვეტილების მიღებით შეგიძლიათ გზა გაუხსნათ ფინანსურ კეთილდღეობას. რჩევა. გაითავისეთ სპონტანურობა. ცხოვრება სავსეა მოულოდნელი გადახოვებით და ზოგჯერ საუკეთესო მომენტები ხდება მაშინ, როცა მათ ყველაზე ნაკლებად ველით. იყავით გახსნილი ახალი გამოცდილებისთვის და მიიღეთ აწყვეტი ცხოვრების სიხარული. ენდეთ სამყაროს და მიეცით საშუალება თქვენს ინტუიციას გაგიძღვეთ საინტერესო თავგადასავლებისა და შესაძლებლობებისკენ. ბედნიერ და წარმატებულ კვირას გისურვებთ.